Socrate, ai am mașin de crat să mahiși gabams ions, eu ne păroș în tecne, să nu helou nebis, de aip isteme, să nu codnis mihedvicia, da s-a pus voze chiar sau prop, poet, e bis șemoc me de bazi, iar amede s-ar supra o zeșta gonebis. Sașoale bize, zeștagone bise, apuțul zero, melic, merte bide în gada ecemat muzeps, muze bide în gada ecemat poetevs, da, poete bide în gada ecemat rapsodevs. Rapsodic ideu, stilus, ai am tavis muherhe bulobis, da, tuilis sașoale bit, tuilip alepșiac, tuilis sașoale bit, halhib, ne-arăt nairat, monushos, am poetis șemukmedebis, șemukmedebit. Da, ne-am tuleși că rugurța ehla gamovlinda Ions Araperi esmis zogadat poeturi helumnebis șesahe. Panu Tumas esmis Socrate Basore Tamasa Kodurops ro șen rom tavat helumnebis arsi gagagebodes o mașin șen iseve kargat isau brebdi Hesiodeze da Archilocheze rogurț sau brop Homeros zeo. Da, Ioniak Radkmaunda Ascultat, ședut undeva, da, istuitor nu cășe obrunebski, tu ai Socrates, ratom hdeba, esasianu, ratom, ratom arșemidzlia, me isebec armat ebit, vila parako, hesiodeze, magalitat, rogur, samas, va keteb homeros zeo. Da, aia cu care, ascultat, Anat Gurebs, Socrate, Tavidian Bulom de Rapsodul Helovnebas, Rogorca Mibadzuis Mibadzuas, Rogorca Iluzorul Helovnebas, Romelic Adamianis Atuis, Zogadat Araprism Momtani Araris, Garda Gulisa Chukebisa, Garda Tremlisa, Garda Tanak Znobisa, Romelic Adamians, Rogorca Aseti Araperši Arehmareba. Ac, ide vertel vimeore proședintele, ba da, vine hot paraleli. Sopiște bis, așa cum ați spus, bis cestan. Tumtea, mai întâi, ce am cutrit, rogurt să zic, negurt, helovne barogurt, iluzie, da, helovne barogurt, imitație, oretrom, rapsodul helovne bași, vlinde barogurt, zic, argat, platonism, ture bași, imgagebitrom, rapsodul helovne barogurt, omelica, taudiam bolom de gansas ruliar, ishtiuri, zeștagone bit, armuat gans, holdam hold iluzie, armuat gans, holdam hold imitație. Te Platoni ambov se tragațas rom is arts mecnireba araris anu filosofia, imito ro mecnirebas da filosofias ceșmaritebis tsudoma da usahavs miznat da arts khelovneba arariso, imito rom khelovnebas aqso tavisi tsesebi. Da am tsesebis farglebshi unda imokmedos qela khelovanma, qela poetma da am rapsoduli khelovnebis shemtkhovashi ეს ხელოვნება არ არის, რადგან რომელ ვის შეუძლიაო რო წესები და საზღვრები დაუდგინოს ზეშთაგონებას, რომელიც ღმერთისაგან მომდინარეობს. Ანუ პლატონის მიხედვით რაფსოდული ხელოვნება ეს არის მხოლოდ ილუზია, მხოლოდ იმიტაცია. Ეხლა უკვე უნდა გადავიდეთ ჩვენ დიალოგ სახელმწიფოს სახელმწიფოში განხილულ საკითხებს, ანუ აქ ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხებით და ყველა ამ საკითხს ჩვენ უკვე მე ტექსტების საფუძველზე გავშლით, რა თქმა უნდა, სემინარებზე ასეთ ძალიან რთული არის მოკლე დროში ყველაფრის ერთად ჩასმა, მაგრამ შევცდებით, რომ ძირითადი ასპექტები სწორედ ვიდეო ლექციებში დავსახოთ. Მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც სახელმწიფოში, დიალოგ სახელმწიფოში გვაქვს პლატონის მიერ გადმოცემული, გახლავთ ის, რომ ის, ასე ვთქვათ, ხელოვანებს გააძევებს თავისი სახელმწიფოდან, ანუ ადგილს არ დაუტოვებს პლატონი ხელოვანებს თავის იდეალური სახელმწიფოს მოდელში. Და ყოველთვის ისმის კითხვა, რომ რატომ არ უნდა იყოს ამ სახელმწიფოში ხელოვანების ადგილი, ნუ თუ მათ არანაირი ფუნქცია არ გააჩნიათ, ნუ თუ მათ არანაირი, ასე ვთქვათ,
დადებითი როლი არ გააჩნიათ იმისათვის, რომ ადამიანებთან ერთად, რომ ადამიანებს რაღაც ცხოვრებაში მოეხმარონ, რომ ადამიანების ცხოვრება უფრო ბედნიერი, უფრო თუნდაც სიბრძნისაკენ სწრაფველი გახადონ. Muzicaze, როგორც ხელოვნების ერთ-ერთ ჟანრზე, ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ მასში, როდესაც აღზრდაზე გავამახვილეთ ყურადღება. Ახლა კი უნდა ვთქვათ, უნდა ვილაპარაკოთ პოეტურ ხელოვნებაზე. Платони амбопс, რომ ხელოვნების ესე იგი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თვისება არის ის, რომ მას შეუძლია ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა მსმენელზე, ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა მაყურებელზე. Ანუ მათ შეუძლიათ ხელოვანებს, ასე ვთქვათ, შეუძლიათ პოეტებს, უბრალოდ შეუძლიათ საკუთარი გრძნობები და ემოციები გადასდონ მაგნიტივით, გადასდონ აუდიტორიას. Და როგორც წესი, პლატონი ამბობს, რომ პოეტურ ქნილებებში არის ხოლმე რაღაც, ესე იგი, უფრო ადამიანის უფრო დაბალი გრძნობები გამოხატული, რომელიც იდეალური სახელმწიფოს წევრებს, მოქალაქეებს არაფერში არ სჭირდებათ. Ანუ პლატონის მიხედვით პოეტური ქნილებები ესენი არიან ქნილებები, რომლებიც ადამიანში იწვევენ ტირილს, თანაგრძნობას, მწუხარებას და სინანულს და ასე შემდეგ. ეს გრძნობები კი პლატონის მიხედვით არა თუ ასე ვთქვათ გასახსენებელი არის, არამედ საერთოდ აღმოსაფხვრელი არის ადამიანის ბუნებიდან. შესაბამისად, მას არ მიაჩნია, რომ ასეთი პოეტები იყვნენ სახელმწიფოში, უბრალოდ იდეალურ სახელმწიფოში, რომ მათ არ მიიპყრონ იდეალური სახელმწიფოს წევრების ყურადღება და ამ ყურადღების მიპყრობაში სწორედ არ დაირღვეს ის უმთავრესი პრინციპი, რომ სახელმწიფოში ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს. Ანუ პლატონის სახელმწიფოში გატარებულია აზრი, რომ ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე, ყველას განსაზრული აქვს თავისი საქმე, ყველა ერთი ლოგიკური, ასე ვთქვათ, იერარქიით მოქმედებს და თუ პოეტები გამოჩნდებიან, თუ ასე ვთქვათ, პოეტები თავიანთი ზეშთაგონებით ძალიან დიდ ზეგავლენას მოახდენენ წევრებზე, მაშინ საკუთარი საქმის გაკეთების სურვილი და უნარი ძალიან ბევრს არ ექნება. ამიტომ დაირღვევა ის ლოგიკური კავშირი საზოგადოებრივ ფენებს და ასე ვთქვათ, მთელი ეს იერარქია, მოკლედ სახელმწიფოს იერარქია დაირღვევა. Ამიტომ პლატონმა ძალიან ასე ვთქვათ, გარკვეულწილად მკაცრად მოექცა პოეტებს და ისინი გააძევა საკუთარი იდეალური სახელმწიფოდან. ჩვენ ამ ლექციაში დასკვნის სახით უნდა ვთქვა, რომ ამ ლექციაში ჩვენ შევეხეთ რამოდენიმე საკითხს პლატონის მოძღვრებიდან, საკითხს, რომელიც რა თქმა უნდა შემდგომ იშლება და განიხილება, საუკუნეების მანძილზე განიხილება. უბრალოდ ჩვენ ამ ეტაპზე გვინდა, რომ მისი დიალოგების საფუძველზე ამოვწიოთ უმნიშვნელოვანესი ესთეტიკური ცნებები და ეს ცნებები, ასე ვთქვათ, დავინახოთ ანტიკური ფილოსოფიის ჭრილში, თუნდაც ისტორიულ ჭრილში, შემდგომ მე როგორ, ასე ვთქვათ, როგორ ვითარდებიან, როგორ ელფერს იღებენ და როგორ განივრცობიან სხვადასხვა ცნებებით. აი ამ პლატონის ფილოსოფია საშუალებას გვაძლევს, რომ დავსახოთ ხელოვნების რაობა ზოგადად ანტიკურ პერიოდში, დავსახოთ პოეზიის, მუსიკის დანიშნულება და ასევე განვიხილოთ ის უმნიშვნელოვანესი ცნებები, როგორიც არის ილუზია და იმიტაცია. Მადლობა ყურადღებისათვის.